კომპიტაციის ბრალი არის ყველაფერი, იმიტომ რომ ეს არის დამნაშავე ძალა. ესენი არიან, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თავად რუსეთის აგენტები და არა მარტო რუსეთის, აზერბაიჯანის აგენტები. მე წარმოვადგენი ამ კონკრეტულ მტკიცებულებებს, როდესაც ჩვენ დავით გარეჯი ამხელ აჟიოტაჟი გვაკატეხილი, ევროპული საქართველოს გამოდის და ამბობს, რომ ესე იგი დავით გარეჯი არის აზერბაიჯანის და არა საქართველოს. ესენი არიან ფულის ამღებები, რომ საქართველოს თვითონ იყო ხელისუფლებაში. სწორედაც სააკაშვილის დროს არ მოხდა დავით გარეჯი 2007 წელს ამ საქართველოს ეს ცუდი ფაქტი მოხდა, რომ იქ არ უნდა დამჯდარიყო თავმჯდომარის ლოჟაში რუსი დეპუტატი, მაგრამ მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომელიც ძალიან ბევრია და თქვენი გადაცემის მაყურებელიც ბევრია, რომ იგივე გიგი წერეთელი არის ეუთეს საპარლამენტო საბჭოს პრეზიდენტი და ის ოფიციალურად ხდება რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრ ლავროვს, რუსეთის დეპუტატებს, იმიტომ რომ ეუთეში არიან რუსები და ევროპის საბჭოში და ესე იგი, ეს ადამიანი თუ კი ელაპარაკება ევროპის საბჭოში აგი რუს დეპუტატებს, რა ამითი ვერ გავიგე, რამე შავდება, ჩვენ თუ რუსებს არ დაველაპარაკეთ, მაინტერესებს ტერიტორიები როგორ უნდა დავიბრუნოთ. დღეს გამოდიან ეს ხალხი და აი იმან ეს თქვა, ამან ეს თქვა, აბა ვერ გავიგე, მაშინ დეპუტატი რუსეთში პოლიტიკოსი არ არის, აფხაზეთის და სამეჩაბლოს და დამოუკიდებლობას რო ხმარ მიცა, აბა ჩვენ ვის დაველაპარაკოთ, მაინტერესებს მეგობრებთან, ჩვენ საკამათო არ აგვაქვს ტერიტორიები, უნდა დაუბრუნოთ ან ომი, ან მოლაპარაკებით და აი ამათი ჭკუა სუსტობით და აი ამათი უტვინო, ესე იგი აზროვნებით, თურმე ჩვენ რუსებს არ უნდა დავალაპარაკოთ. აბა როგორ დავიბრუნოთ, ჩემო მეგობრებო, აფხაზეთ და სამაჩაბლო? გავრილოვი კი არა, უამრავი დეპუტატი არის, რომლებიც იქ არანაკლები განცხადებები აქვს გაკეთებული ქვეყანაზე, მაგრამ ჩვენ ხო უნდა გავარღვიოთ რაღაცა ამ ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით? აბა მაინტერესებს ჩვენ რა ალტერნატივა გვაქვს, მაინტერესებს სხვა რა ალტერნატივა გვაქვს ტერიტორიების დაბრუნებისა, თუ არა დიალოგის. ესეთი ლოგიკით მაშინ არავის არ უნდა დაველაპარაკოთ ჩვენ, იმიტომ რომ აფხაზეთის და სამაჩაბლოს მიერთებას რუსეთის გოსდუმაში ყველა ხმა მისცა. შეიძლება რაღაც განცხადებები არ ქონდეს, მაგრამ ყველა ხმა მისცა. და ამიტომ ესეთი გაუგონარი განცხადებები კეთება. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმის მომხრე არა ვართ, რომ რაღაცა მონურდგომარეობაში ვიყოთ რუსეთთან, მაგრამ დიალოგი არის აუცილებელი. დიალოგის გარეშე ჩვენ ტერიტორიებს ვერ დავბრუნებ. მაშინ და ტანკებით წავიდეთ, როგორც სააკაშვილმა დაძრა ტანკები და ლილიპუტის ეძახდა და ჟანგიანი ტანკები ყავსო რუსებსო და ბოდიში და რა სიტუაცია მივიღეთ, დავინახეთ. ეხლა რუსეთთან რომ ჩვენ ონს რომ ვერ მოვიგებდით, ეს ხო ნორმა პატარა ბავშვმაც იცის, მაგრამ სააკაშვილმა დაიწყო ის ავანტიურა, რომელიც ყველამ კარგად ვიცოდით როგორ ზამთავრდებოდა. გასაგებია, ჩვენ უნდა დაგვეცვა ჩვენი ტერიტორიები, მაგრამ უნდა დაგვეცვა ისე, როგორც ამას იცავენ და გვეუბნებოდნენ ჩვენ ევროპელი პარტნიორები. ესენი არიან მოღალატეები, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ამათ უნდათ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ესენი არიან თურქეთის და ჩვენი მეზობელი ქვეყნების სპეცსამსახურის აგენტები. დღეს საქართველოსა და რუსეთს შორის დიალოგი არ აწყობს არც თურქეთს, არც ჩვენ მეზობელ ქვეყნებს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დიალოგის შედეგად ჩვენ მათი პოზიციები შეიძლება გაუარესდეს. აზერბაიჯანი, რომელსაც ყარაბახი დაკარგა სწორედ რუსეთის აქტიური მხარდაჭერის შედეგად სომხეთთან მიმართებაში, ხა სომხეთი ნამდვილად ვერ აიღებდა ყარაბახს, რომ არ ყოფილიყო რუსეთის მხარდაჭერა და დღესაც სერიოზულ მხარდაჭერას უცხადებს სომხეთს რუსეთის ფედერაცია და რა არ ლაპარაკობს ალიევი პუტინთან და არ არის მასთან გარკვეულ კავშირზე და ჩვენ ვერ გავიგე, ესე იგი ვინ ვართ ასეთი, რომ არც მოკავშირე ყავს არ ქვეყანაში, მხოლოდ განცხადებებს და შეშფოთებებს ვიღებ დასავლეთიდან. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ყველაფერი არის იმ სცენარის შედეგი, რომელიც სცენარიც ვითარდებოდა 2003 წელს, მაგრამ ერთი უნდა იცოდეს ამ მარგინალმა ძალამ, ნაცმოძრაობამ. ჩვენ შეიძლება არ მოგწონდეს, მე პირადად უამრავი კრიტიკული განცხადებები მაქვს ქართული ოცნების მიმართ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ახლა ხელს შეუწყობ აი ზოგიერთი მოღალატის განცხადებით, ოქრუაშვილების, სანიკიძეების განცხადებით ავდგეთ ახლა და ნაცმოძრაობის გვერდზე დავდგეთ. ეს არ მოხდება და ამიტომაც 50 100 კაცის მეტი არ დგას. ეხლა ქართული ხალხი შეშფოთებულია, უამრავი ადამიანი მირეკავს, რა ხდება, ხომ არ მოხდება გადატრილება? ვერაფერს ვერ გააკეთებენ ესენი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიძლება ჩვენ არ მოგწონდეს ქართული ოცნება, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ნაცმოძრაობა დავაბრუნოთ ხელისუფლებაში. ნაცმოძრაობა